2 46-ის 1. ფრჩხილები უნდა გავხსნათ x პლუს y-ის კვადრატს მინუს x მინუს y-ის კვადრატი. პირველი, გავხსნათ პირველი ფრჩხილი, ჯამის კვადრატი. ანუ პირველი რიცხვის კვადრატს x კვადრატს პლუს გაორკეცებული ამ ორი რიცხვის ნამრავლი x y დამატებული მეორე რიცხვის კვადრატი, ანუ y კვადრატი. ამას უნდა გამოვაკლოთ, ჯერ ეს კვადრატი გავხსნათ და მერე მინუსი. პირველი რიცხვის კვადრატი, ანუ x კვადრატს, გამოკლებული ამ ორი რიცხვის გაორკეცებული და დამატებული y კვადრატი. ფრჩხილის წინ მინუსია, მოდი ფონდი გავზარდოთ. ფრჩხილის წინ აქ მინუსი გვაქვს, ამიტომ ფრჩხილის გახსნის დროს ნიშნები შეიცვლება. ეს უცვლელად გადავიწეროთ. მინუსით იქნება x კვადრატი, პლუსით იქნება 2xy და მინუსით იქნება y კვადრატი. უდრის x კვადრატი და მინუს x კვადრატი ერთმანეთს გააბათილებს, 2xy და კიდე 2x პლუს 2xy 4xy იქნება და მინუს y კვადრატი და პლუს y კვადრატიც ერთმანეთს გააბათილებს. პასუხი იქნება 4xy.